უკვე მზად ვარ, რა თქმა უნდა, რომ ალექს მოვუსმინოთ თან რაღაცა საინტერესო წიგნები. Ну, ყოველ შემთხვევაში ტრადიციას არ ვარღვევთ, ხო? ეღიმება დღეს მთელი დღეა და მაინტერესებს ეგეთი რა მოგვი. მის ამოღება მინდოდა, შექსპირის ამოღება და რო ნახე გუშინ, რო შექსპირის 4 წლის იუბილეზე გვაქვს საერთოდ ძალკე ერთი ბლოკი. ძალიან გამიხარდა, რაღაცა არსებობს, მაგრამ შექსპირი. რაღაცა მომიღე, მაგრამ წამოვიღე ორი დრამატურგი და ნუ ვიფიქრე, ძალიან ცოტა დროს უთმობ საერთოდ დრამატურგიას არა და რატომ კაცმა არის ეს. და რეალურად ყველაზე მეც ახლა პიესებს ვკითხულობ, სიმართლე რომ ითქვას. ამიტომ მაღაზიაში რო შევედი და ნუ ეს პირველი წიგნი დავინახე, დაახლოებით იმას გავდაი. მე ძველ მეგობარს რო შეხვდები შემთხვევით და თან რო არიცი რო საქართველოს ჩამოვიდა და რო ეკითხები რომ აი დიდი ხანია ჩამოხვედი და კი კაცო ხუდი წელი ეს. ანუ რო დავინახე დაახლოებით ეგეთი განცდა მქონდა ჩვენი ჯონ ოსბორნის განრისხებულმა მოიხედა ასე ქვია ამ პიესას. და ეს არის პიესა განრისხებულ ადამიანებზე და საერთოდ ამ პიესაზე დაწერილმა რეცენზიამ და აქ მოხსენიებულმა ახალგაზრდა განრისხებულმა და მე რემ რაღაც თელ თაობას ან თელ რაღაც იმას მისცა სახელი. ხოლო რაზეა ეს პიესა 2005-ში ყოფილა თარგმნილი, 2006-ში უფრო სწორად. და თარგმნელია, დავიკითხავ სახელს და გვარს ინგა მაცაბერიცე პაპავა. მოკლედ ეს პიესა პირველად დაიდგა 60-იან წლებში ლონდონში და ნუ აი ძალიან დიდი რეზონანსი მოყვა მოკლედ. და მოყვა რატომ? ეს არის 4 ადამიანზე, ნუ და ხუთი პერსონაჟი ყავს, მაგრამ ნუ იწება სამი ადამიანის სცენით. ისინი კითხულობენ გაზეთებს, ორი მათგანი, ორი კაცი, ჯიმი და კლიფი. ხოლო ელისონი ნუ აუთავებს. და ხვდებით რომ ეს ადამიანები როგორ ძლებენ ერთმანეთთან პირველივე გვერდებზე, მოკლედ ხვდებით აი რომ ან აქამდე თუ არ დაჭამეს ერთმანეთი, ეხა რა თუ არ ჭამენ, ან საერთოდ როგორ ძლებენ, ან დუღილი ისეა, დუღილის ტემპერატურა მოკლედ რომ ვერ ხვდებით საერთოდ რა ერთიანებს ადამიანებს. თავიდან საერთოდ შეიძლება ვერ გამოვიცნოთ რა ურთიერთობა აქვთ ერთმანეთთან. Ну არის ის რომ ჯიმი და მელისონი არიან თოლკმარი და არიან მოკლედ ეს განსხვავებული წრიდან, ისე რომ ვთქვა. და ისინი ლაპარაკობენ, ანუ ჩვენ როგორც სკროლავთ ახლა Facebook-ზე, ესე კითხულობენ გაზეთებს. ამ გაზეთებიდან ნუ წამოენთებიან ხოლმე და ნუ იწყებენ ერთმანეთის ჭამას. და გრძელდება ეს ყველაფერი და გადადის და ანუ აღარ მთავრდება, ანუ სადამდე ადის და აი ისინი გაბრაზებული, განრისხებულები არიან იმაზე. ნამდვილად, ანუ ისინი განრისხებულები არიან იმ სამყაროზე, რომელმაც ესენ გახადა ესეთები, ესეთება და აქცია, ანუ ამ სამყარომ განარისხათ ისინი და ანუ ერთმანეთთან ცდილობენ რომ მოკლედ ეს ყველაფერი გამოხატონ და იბრძოლონ და ნუ ამას მე რაც მოყვა, ანუ ამ ახალგაზრდა განრისხებულებს, ანუ საერთოდ ინგლისურ თეატრში რეალურად კიდე უფრო გაბრაზდნენ, კიდე უფრო მსუყე რაღაცები დაიწერა და იწერება დღემდე, ნუ აი საუკეთესო დრამატურგები ყავს დღემდე ბრიტანეთში. იცი რა მეტესებს დღეს მსოფლიო თეატრების სხვადასხვა სცენაზე იდგმება? იცი რა, ახლა ნაკლებად, მაგრამ თავის დროზე ნუ ბევრ თეატრში დაიდგა ძალიან, ნუ თან ესეთვა ცნობილმა რეჟისორებმა მსახიობებმა. სხვათა შორის არსებობს ამის ეკრანიზებაც, ეკრანიზაციაც და არის, ვემი არ მახსოვს იმ რეჟისორის გვარი, მაგრამ ნუ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ფილმია, თუ გახსოვთ, გძელ დისტანციაზე მორბენალის მარტოობა. ჯერმატორა სახელი ეგ სადაც არის, ეგეც გაბრაზებულ ადამიანებს ეხებულ ახალგაზრდებზეა და აი ამ რეჟისორმა როგორც მახსოვს გააკეთა ამ წიგნის ეკრანიზაცია. ძალიან მაინტერესებს, არც მაქვს ნანახი და ფოტოჟორის ვაპირებ რომ ნახოთ თქვენს გირჩევთ ამ წიგნის საკითხოსთან ერთად. რაც შეიძლება ანუ რო ვთქვი რომ ცოტა დროს უთმობთ დრამატურგიას, ანუ მეც კი მეგონა თავის დროზე რომ პიესები იყო მოსაწყენი საკითხავი და მე რო ცოტა დავიწყებია რომ სპეციფიკური საკითხავი არის. სპეციფიკური არის, მაგრამ განსხვავებით თქვათ სცენარებისგან, ფილმის სცენარისგან, რომელსაც ნუ მარტო ალბათ სცენარისტები თუ კითხულობენ და რეჟისორები, ანუ სხვა არ დაიკითხოს, იმიტომ რომ ვიცით რომ ნუ ამისგან ფილმი ძალიან სპეციფიურია. ხო, რაც შეეხება პიესას, ნუ არ არის, აი როგორც კი კვანძი შეიკრება, იქ ეგრევე ჩათრეულები ვყავართ. და თან აი ესეთი კარგი დრამატურგები ახერხებენ იმას, რომ ეს არ არის მხოლოდ თქვა თეატრამდე მისასვლელი, ესა ნუ უკვე დასრულებული რაღაც ლიტერატურული მაინც. ანუ როცა ვკითხულობ, ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებთ, თუნდაც
აი შემდეგი დრამატურგი რომ ავიღოთ ჰენრიკ აიბსენი ჩვენი რომელიც ნუ ჯონ ოსბორნისგან განსხვავებით თუ არც თუ ესე დიდი ხანია ჩამოვიდა საქართველოში ეს უკვე ნუ საუკუნეზე მეტია შეიძლება ითქვას პირველი დადგმა აიბსენის საქართველოში 1898 წელს განხორციელდა ნუ ისეთი შედარებით ვიწრო წრეში და შემდეგ 1903 წელს ნუ აი ზედმეტი ალბათ აიბსენზე ა ბევრს არ ვილაპარაკებ კონკრეტულად რა შეეხება როზმერ ჰოლმსის პიესა ითარგმნა პირველად 2015 წელს თუ მანამდე თქვათ აი როგორც აღნიშნეთ 1903 წლიდან კიდე უფრო ადრე ითარგმნებოდა დაიწყო იბსენის თარგმნა იმიტომ რომ რეალურად იბსენი იყო მე-19 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი დრამატურგი ნორვეგიელ შექსპირსაც ხო ეძახიან და როცა დაიწყო როგორც კი დაიწყო წერა ნუ მოედო დაახლოებით 10-20 წელიწადში მთელ ევროპას და ნუ შესაბამისად შემოვიდა საქართველოშიც ანუ ძალიან ძლიერი მებრძოლი გმირებით და ანუ იმიტომ ვთქვათ კარგი დრამა აი როგორ თქვი როგორც კვანძი შეიკრება და დავიწყოთ პიესის კითხვას რომ ვერ მოწყდებით აი იბსენის ყველა პიესაში არის ესე ძლიერად კრავს კვანძი ესეთი პერსონაჟები ყავს რომ ანუ იბსენის გახსენება იბსენთან მიურონება მე მგონი არასდროს არ არის ზედმეტი ასე რომ არ მხოლოდ დრამატურგებმა და თეატრის მოყოლმა ხალხმა ძალიან კარგი სპექტაკლია, სხვათაშორის არ ვიცი ნახეთ თუ არა მოჩვენებანი მუსიკისა და დრამის თეატრში. მე ვერ მოახერხე მისვლა. მე ვნახე დაახლოებით საკმაოდ დიდი ხანია, იმიტომ რომ ერთი წელი მაინც იქნება ალბათ გასული, რაც ვნახე და ძალიან მომეწონა. ხო, და ანუ მოკლედ დიდი ისტორია აქვს ქართულ თეატრს და იბსენის ურთიერთობას, ისე როგორც შექსპირს და შექსპირზე ვისაუბრებთ ჩვენ. მეოთხე თუ მეხუთე ბლოკია და მიხარიან და სუყეთ. შექსპირზე რა ვილაპარაკეთ. ხო თუ რატო უცხმოთავ. მოდი პიესებიდან გადავიდეთ პოეზიაზე. ეს დაკადა ორმოფრაქს. დღეს ეს დაკადა ორმოფრაქს. შენი ის ეგო. ხო და სხვა შეიძლება ეგრეა გაკეთებული. ეს არის ავტორი მოგზაურობდა მოკლედ ავტოსტოპით ევროპის. ევროპაში. და აკეთებდა ჩანაწერებს. შესაბამისად თავის წინა სიტყვაობაშიც გვეუბნება რომ ნუ თქვენ თუ გინდათ ჩემი ლექსების წაკითხვა, ნუ უნდა იტანოთ ჩემ ცუდი კალიგრაფია, უნდა იტანოთ ის რომ ზოგან გადაშლილია, რომ ზოგან ნახატულია, ნუ რა და საუკეთესო დიზაინი აქვს პოეზიის პოტურკრებულს გიორგი გაგუშიძეს. უკეთ ეს მოგზაურობდა ეს წერდა, ხატავდა და საერთოდ აი ესეთ ნაიური ძალიან ხალაცი ლექსებია. ანუ ეს ლექსები აი ამ მოგზაურობის დროს. ხო, ამ მოგზაურობის შთაბეჭდილებებია. აი თქვათ რაღაც ზის ენაში და მისკენ მოდის მიმტანი ესეთ მხიარული კათხებით, მაგრამ გიორგის ფიქრობს კაზინოს ფლობელზე, რომელიც დაფიქრდა და მიხვდა რომ ცხოვრება ფრია, თუ ინტერესო და ერთფეროვანი რამე იყო. და წერს იმაზე რომ სიკვდილი და სიცოცხლე ერთნაირად ახლოს არის ჩვენთან. და ბევრ რამეზე, ანუ ნამდვილად ეს დაკადა 57, ანუ ლექსებს ად იწება ლექსები, მთავრდება ნახატები. ვერ ხვდები ანუ რაღაც ერთიანობაში თან კარგი საკითხავ დასათვალიერებელია და გიორგის ჩვენ ვიცნობთ ყველანი ალბათ შეხვედრია ქუჩაში წარწერები გაგოშდა ესეთი სტენსილები სხვადასხვა მოზაიკები თუ გახსოვთ აი ყველაზე უკეთ რომელიც აი ჭავჭავაძეზე მანქანები ის სეირნობა თბილისში და მანქანებით გადატვირთული ქუჩა როა თუ გახსოვთ ეგეთი სტენსილი. მე მგონი ხვდებით ვისი გაკეთებულიცა და ამ მნიშვნელოვანია აი ეს მხარეც ამ ხა რაღაც სამფალაკო ანუ აი ესეთი დადის და ალამაზებს galaxy ალამაზებს და გვიბიძგებს რომ ვიფიქროთ ყოველ ფეხის ნაბიჯზე. ხო, თან ნიშნავენ დეტალებზე და საკითხებზე აკეთებს აქცენტ შესაბამისად, როდესაც ჩაივლი წარმოუდგენელია რომ შენც არ დაფიქრდე. ხო, თან გიორგი იყო ჩემი ჯგუფელი, ერთად სწავლობდით გამოყენებით მათემატიკაზე და გამოყენებით მათემატიკაზე. კარგი, არა დააკონკრეტეს საწავლო. მათემატიკოსიც ამასთან ერთად იმ დროს არ წერდა ლექსებს. იცი რა, იმ დროს არ წერდა ლექსებს, მაგრამ მე კარგად მახსოვს, ანუ იმ დროს როგორ უზიარებთ ერთმანეთს ციგნებს. ანუ იმ დროს აკითხული ციგნები ყველაზე რაღაც ზაფრად მახსოვს. იმ დროს აღმოჩენილი პოეტები, იმ დროს აღმოჩენილი წერილები, პიესები, რა ვიცი. და ანუ ეს იმდენად ცოცხალი იყო, რომ აი რომ აღფრთოვანებული რომ მოდიხარ უნივერსიტეტში, რომ გინდა რომ აი ესე გაუზიარო ვიღაცას, რომ აი იცი რა, მე წავიკითხე
რაღაც აი ესა და ეს პოეტი და ხო წაიკითხო რა ხო წები რა აძალებ რო წაიკითხოს და მანაც გაიზიაროს ეს აი დაახლოებით ეგეთი ავტორია ანდონის სამარაკისი რომელიც მე არ ვიცოდი მაგრამ აი დაახლოებით ერთი ნახვით შეყვარებას გავს ერთი მოთხრობის წაკითხვიდან წაკითხვით შემიყვარდა ანდონის სამარაკის ეს ბერძენი პოეტი რომელიც იყო იუნესეფის კეთილინების ელჩი პირველი ბერძენი და საბავშვო პარლამენტის შექმნის იდეითაც გამოდიოდა და ამბობდა რომ თქვენ არ გესმით ის რომ ბავშვებს ესმით და აღარ გამაგონოთ და ეგ არ თქვათ თქვენ მის მოთხრობებს სწავლობენ სკოლაში მისი სახელობის ქუჩებია და მისი მოთხრობები ანუ აი პირველი მოთხრობა თუნდაც სადაც პერსონაჟს ანუ არც სახელი აქვს არც გვარი არც ჭირდება ნაცვალ სახელებით მოიხსენებს ანუ სრულიად საკმარისია იმდენად დამაჯერებელი მაგალითად პირველ მოთხრობაში რომელიც რო გითხარით რომ ყოველას გინდათ რომ მოუყვეთ ქერამ ხედარი ქვია მოთხრობას ბატონი რომელიც მუშაობს ნუ ერთ-ერთი ჩინოვნიკი ერთ-ერთი სამინისტროში პოულობს საზოგადოებრივ ტრანსპორტში საბავშვო ჟურნალს მოიტან სახლში და ნუ წაიკითხავს ამ საბავშვო ჟურნალს ღამე დაამთავრებს თავიდან ბოლომდე და შემდეგ შეეჩო და ყოველ თვე ყიდულობს მაგრამ მარტო კი არ ყიდულობს ამ შვილი არ ყავთ თავისთვის ყიდულობს მარტო კი არ ყიდულობს ასევე წერს ქერამ ხედრის ფსევდონიმით ბავშვები რო აგზავნიან ლექსებს ესეც აგზავნის და ბოლოს ანუ შეიცვლება მხიარული ხდება უფრო უფრო ლამაზად იცმოს სოლი ხდება ამასთან ცოტა ეჭობს რომ საყვარელი ხო არ ყავსო და ნუ მოკლედ გამოიცვლება უფრო ენერგიული ხდება და ბოლოს დაპატიჟებენ მას ესე წვეულებაზე სადაც ეს ბავშვები იყრებებიან ყველაზე კარგი ავტორები და ესეც ნუ არის ის რაკნას მაგრამ ნუ გარბის სამსახურიდან იყიდის ყავილებს მიო ამ შეკრებაზე და ხვდებიან ბავშვები მოკლედ და უყურებენ ამას და ვერაფერს ვერ ამბობს ქერამ ხედარი და ნუ ბავშვებს გულიწყდებათ რომ ნუ ქერამ ხედარი არ მოვაო და ეს გამორობის უკან მოუხედავთ და დასაწყისი ამ კარგი ცვლილებების რა იყო რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით დადიოდა ხო იქ ვიპოვა პირველი ნომერი ამ ჟურნალისტის აი ანუ ამაშიც არის რაღაც კარგი უკვე ხო ანუ აი მართლა ისეთი მოთხრობები აქვს რა ის ესე უნდა მიიყო მაგალითად ერთ-ერთი მოთხრობა ესეთი სევდიანი მოთხრობა მაგრამ აი ეს არის მოკლე მოთხრობების მთავარი რაღაც რა აი სამ გვერდში ის ახერხებს რომ შემოგატრიალოს ანუ ჩაგიტოვოს რაღაც ისეთი ხრისაღრმა მათ შეგეხოს ესეც სკალპელით რომ ანუ აღარ შეგილი ანუ თქები და დადიხარ ამ მოთხრობის წაკითხვის მერე და ფიქრობ და ერთ ამ ბავშვი ხარ მოკლედ ნუ ეს რაღაცა რომ ახალგაზრდა მხდელი თან მოდის ხამე ბავშვი და მიყავს საზიარებლად ადამიანთან რომელიც სადღაც ჩორს კვდება მარტო მიყავს ამ ადამიანთან და ნუ რითი კვდება ეს ადამიანი მოკვდა შიმშილით და როდესაც ეს აზიარებს პირველ ლუკმას რო აძლევს მომოკვდავე უბნება რომ მომე რამდენჯერ მე იმეორებს ანუ ის ამას ჭამს როგორც საკვებს რომელიც დიდი ხანი არ უნახავს ანუ აი ესეთ თემებს ეხება მაგალითად ერთი მოთხრობა სადაც დინარის მიღმა არის ამ ტრები და ყოველს უნდა ამ დინარეში ბანაობა მიუხედავად იმისა რომ აგზალულია არ მოიდგინე ორ კვირა დაუბანალები წინ დინარის ხმაგესმის სიცხეა და ნუ მაგრამ ჩადიან და უკან ამოყავთ მოკლედ მკვდრები იმიტომ რომ ხედავენ ნაპირებიდან და ესრიან ტრები ნუ მოკლედ ერთ-ერთი არის კაცი აღარ მოითმეს და ჩადის ამ დინარეში საცურავად ნუ დილაუთენია იმედია ვერავინ ვერ დამინახავსო და შედის ცურავს ნუ მოკლედ ავიწყდება საერთოდ რომ ომშია ხდება ესეთი ლაღი მიცურავს და ამ დროს მის წინ ამოყვითავს მეორე თავი საპირისპირო ბანაკიდან ერი და ისინი ორივე უკან გამოცურავენ და ამ დინარის მიღმა ორი შიშველი ადამიანი ნუ ასე აღწერს დგას და ერთმანეთს უყურებს და ანუ აი აქ ხრება ომიც და ეს აიღებს იარაღს რომ უნდა ესროლოს და ვერ ეცრვის მაგრამ კვდება საბოლოოდ მოკლედ აი აუცილებლად წასაკითხია ანდონის სამარაკი არა საერთოდ არ არის სპოილერი ანუ მიხვდებით როგორ მთავრდება მთავარია როგორ იწერება ხო და მოგინდება წაკითხვა როგორ ჩიდროვებულია იმდენად ისეთია ადამიანური აი მაგითაც გამოარჩევ კარგ მოთხრობას რომ იმაზე უფრო ადამიანურია ვიდრე ჩვენ ვართ ანუ აი მაგ კარგ პიესას კარგ ფილმს აი მაგით გამოირჩევ უფრო ადამიანური რაღაცები ხდება იქ რომ ჩვენ გვაგრძნობინოს ანუ ჩვენ წაგვაკითხოს მერე საკუთარი თავი და ბოლო ციგნი რომელზეც თქვენ ისაუბრეთ ეს არის ზაზა ბურჭულაძის ტურისტის აუზმე ანუ ეს ამ შემთხვევაში ახალი გამოცემა ზაზას დიდი პაუზა ქონდა არ დაუწერია დიდი ხანი არ გამოუქვეყნებია
ციგნი საქართველოსში ტურისტის საუზმე, ეს არის ზაზაბურჯოლაძის ახალი ციგნი. და რაზია, მოკლედ ეს ციგნი, ანუ აი ამის თქმა გამიჭირდება, უნდა წაიკითხოთ და ნახოთ, მაგრამ ზაზა როგორც ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზეა, ანუ წერს მსუბუქად, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ხვდებით, რომ ძალიან დიდი შრომა წერილი ჩადებული, ახერხებს იმას, კარგი მწერალი ყოველთვის, რომ ჩვენ მივხვდეთ თითქოს მას წერა ძალიან სიამოვნებს, ანუ ძალდაუტანებლად წერს, ანუ ძაზა ნებისმიერ რაღაცას აღწერს ისე კარგად, ნუ აი ამიტომ კარგი მწერალი. ნებისმიერ რაღაც რო უთხრა თქვა, რომ აღწეროს, ნუ აი არ ვიცი, როგორ ვიკეთებთ ჩვენ გრიმს, ამას აღწერს საოცრად. და ნუ აი ამ ციგში ეს ციგნიც არა გამონაკლისი და ნუ პირველივე რეცენზია, ნუ მე რა სლევან ბერძენიშვილი და ნუ ზაზა ბუჭოც თითქოს ეჯიბრებიან ერთმანეთს, ზაზა რო წერს რომანს, მე რელევანტ ცდილობს რომ რომანზე გაცილებით კარგი ის დაწეროს რეცენზია. მაგრამ ამ შემთხვევაში ზაზა, მე მგონი მე ზაზასკენ ვარ, ზაზამ გაიმარჯვა, იმიტომ რომ გაცილებით. თუმცა ლევან ბერძენიშვილის რეცენზია შეგვიძლია წავიკითხოთ ინდიგოში და სხვათა შორის ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე და დამოვიწყდა ინდიგოს წამოღება არის. ბაბუკესმის ჩემი ხმა, ფანტასტიკური ინტერვიუა ლიოსასთან, ისე ვისიამოვნე, რომ დიდი მადლობა შენც და ბატონ ლიოსასაც. მოკლედ, გირჩევთ ზაზას ტურისტის საუზმენს და ნუ აი ბოლოს, ნუ არ შემიძლია არ თქვა, ხე გამახსენ და ნუ აი ბოლოს რაც მოხდა პარლამენტში, რომ ეს გოგი თოფაძე გამოვიდა და დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებს აი მოიხსენია ისე როგორც მოიხსენია და ის ვერაფერს ვერაზროს ვერ მიხვდება, როცა ამას ამბობს ადამიანის, ვერაზროს ვერ მიხვდება რა ჩაიდინა, მაგრამ უნდა უთხრათ, რომ მან შეურაცხო არა მხოლოდ დაუნის სინდრომის მქონე ადამიანი, არამედ თითოეული ჩვენგანი და მისი ადგილი არა მარტო იმ ტრიბუნაზე, არამედ საერთოდ პარლამენტში არ არის რა. არ შეიძლება და თავის დროზე ილუსტრაციის კანონი რომ მიიღოთ პოლიტიკიდან, ნუ ამცდებოდეთ აი მსგავს სუბიექტებს, რომლებიც აი თითოეულ ჩვენგანს არცემენ პატივს, არცემენ პატივს იმ ადამიანებს, ვინც ცხოვრობს ამ ქვეყანაში. მოკლედ, ნუ არ შეიძლება. ესე მოიხადოს აუცილებლად ბოდიში იმავე ტრიბუნიდან და საერთოდ ჩემი აზრით არ არის მისი ადგილი პარლამენტში. უკაცრავად ლიტერატურიდან ესეთი გადახვევისთვის, მაგრამ საჭირო გადახვევა იყო და დროული, იმიტომ რომ მარსელ კუშინდელი ფაქტის შემდეგ მე მგონი ყველა თანაბრად არ აღშ. ეს ის შემთხვევაა, როდესაც ყველას მე მგონი ერთი რეაქცია ჰქონდა და წარმოუდგენელია, რომ სხვანაირად იგრძნო თავი, როდესაც ასეთ გამოსვლას ისმენ. ძალიან დიდი მადლობა შენ. მადლობა თქვენ რომ ისმენთ. ასეთ საინტერესო საუბრისთვის. თუ ცოტა ხნით შევისვენოთ, დამშვიდდი, შენ და აღარ იყო ესეთი გაბრაზებული, მიუხედავად იმისა, რომ მიზეზი ჰქონდა და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით, ისე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ციგნებზე, იმიტომ რომ ხუთშაბათი. კი ბატონო.